Студентების პირველი ნაკადი 2017 წელს მივიღეთ, მაშინ როდესაც განათლების სფეროში ბიზნესის განვითარება დაიწყეთ, კონკურენტებს გაცილებით მძლავრი პოზიციონირება ჰქონდათ, ჩვენ საერთოდ არავინ გვეცნობდა. Им დროისთვის ჩვენი მთავარი გამოწვევა ის იყო, რომ მოგვეპოვებინა სტუდენტების და ბიზნეს პარტნიორების ნდობა, ასევე ძალიან მნიშვნელოვანი იყო დაგვერწმუნებინა ბანკი, რომ ჩვენი განვითარების სტრატეგია და გეგმა სწორია და ჩვენ შეგვიძლია ვალდებულებების შესრულება. Როდესაც ფინანსურ პარტნიორს ვეძებდი, ჩვენთვის მნიშვნელოვანი იყო თანამშრომლობა დაგვეწყო ისეთ ორგანიზაციასთან, რომელთაც გვექნებოდა არამხოლოდ ფინანსური ურთიერთობა, არამედ გვექნებოდა მათგან სტრატეგიული მხარდაჭერა. Სხვადასხვა ფინანსური ინსტიტუტებს შორის ჩვენ არჩევანი სწორედ პროგრედიტ ბანკზე გავაკეთეთ, ვინაიდან ჩავთვალეთ, რომ ამ ბანკის შესაძლებლობები და პარტნიორული ხედვა ჩვენ განვითარებაში დაგვეხმარებოდა. Დღევანდელი გადმოსახედიდან შემიძლია დაზუსტებით თქვა, რომ სწორად მოვიქეცით. ყველა მიზანს და გეგმას, რაც 5 წლის განმავლობაში ჰქონდა, 3 წელიწადში მივახციეთ. Დღეს ყავს უკვე 2000-მდე სტუდენტი და ვფიქრობ, რომ სწორი ინფრასტრუქტურული და აკადემიური განვითარების ფონზე უმოკლეს დროში შეგვიძლია 6000-მდე სტუდენტი მივიღოთ. Ჩვენ სტუდენტების 70%-მდე უკვე დასაქმებული არის, ისინი არიან აგრეთვე დამსაქმებლები, პირველივე სემესტრიდან ქმნიან საკუთარ სტარტაპებს და არამხოლოდ მუშაობენ, არამედ ასაქმებენ სტუდენტებსაც. Მოკლე დროში ჩვენ მოვიპოვეთ არამხოლოდ ადგილობრივი, არამედ უმსხვილესი საერთაშორისო ორგანიზაციების ნდობა. Სწორედ ეს არის საჭირო განათლების წარმატების მისაღწევად. Საჭიროა ჩვენო საუკეთესო გამოცდილება, წარმატების ისტორია და, რაც მთავარია, გვყავდეს სწორი სტრატეგიული პარტნიორები.